მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა დასწრებისთვის, მოსვლისთვის, ძალიან დიდი მადლობა ინიციატორებს აი ამ საღამოს მოწყობისთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ დამოუკიდებლობის წლებზე, ბუნებრივია და იმ მოცემულობაზე, რომელსაც ეს წლები განაპირობებდნენ, ბუნებრივია ვერ და არ შემოვიფარგლებით მხოლოდ იმ სამი საკრალური წელით, რომელიც ასე ხშირად გვახსენებს ხოლმე თავს 1918-21 წლებს, ძალიან უბრალო მიზეზის გამო რეალურად ეს დამოუკიდებლობა არ შეიძლება ტექნიკური მახასიათებლებით, მაგრამ თვისობრივად მომზადდა მანამდე და გრძელდებოდა რაღაც ხანი, ამ შემთხვევაში უკვე თვისობრივადაც. ამიტომაც ამბავი, რომელზეც მე მინდა ვისაუბრო და რომელიც არ არის რთული გამოსაცნობი, რომ ეხება ლიტერატურას, რეალურად სწორედ აი ამ გაგრძელებაში მოვა იმ პერიოდში, სანამ საბჭოთა ხელისუფლებამ არ აკრძალა იმ პერიოდამდე უფრო უკეთრო ვთქვათ, არ აკრძალა შემოქმედებითი კავშირები და რამდენიმე შემოქმედებით კავშირს იქნებოდა ეს ცისფერყანწელების ინერცია, იქნებოდა ეს ფუტურისტები, იქნებოდა ეს რაღაც ჯგუფები, რომლებიც დადაისტებს მიაკუთვნებდნენ თავს, იქნებოდა ეს აკადემიური ჯგუფი და პარალელურად იქნებოდა ეს პროლეტკულტელები, რომლებიც მერე უკვე იქცნენ ძირითად ბაზისად ქართულ სამწერლობო სივრცეში, ბუნებრივია სხვა დაჯგუფებიდან გადასულ ადამიანებთან ერთად ჰქონდათ არსებობის უფლება. საქმე ის გახლავთ, რომ სრულიად სიმბოლურია ორი მნიშვნელოვანი ფაქტი, ერთი საგანმანათლებლო და მეორე ლიტერატურული, რომელიც წინ უსწრებდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას და რეალურად მე ვფიქრობ, რომ ირიბი თვალსაზრისით იყო განმაპირობებელი მისი გამოცხადებისა, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური აზრით შეიძლება მას პირდაპირ ბმა არ ქონოდა. ერთი ეს იყო 1919 წელს გამოსული ცისფერი ყანწები და მეორე ეს იყო დამოუკიდებლობამდე ძალიან ცოტა ხნით ადრე გახსნილი თბილისის უნივერსიტეტი. ხალხი, რომელზეც მე მინდა გელაპარაკო, თუმცა ბუნებრივია დამოუკიდებლობის პერიოდშიც უამრავი მნიშვნელოვანი ლიტერატურული ფაქტი მოხდა, მაგალითად გრიგოლ ცეცხლაძის თოლაბულისის სარტყელი, რომელიც იყო დადაისტური გამოცემა, მართლა საინტერესო ტიპის არტეფაქტია ამ პერიოდისა, იგივე გალაქტიონ დაბიძის ჟურნალი, იგივე თუნდაც თბილისის საჯარო ბიბლიოთეკის ინფორმით დაფუძნება, რა ფორმითაც ჩვენ ახლა ვიცით, თუნდაც პირველი ოპერების გამართვა, თუნდაც სპორტულ-კულტურული ღონისძიებების გამართვა, ანუ ყველაფერი ის, რითაც რეალურად შეიძლება არაპოლიტიკური აზრით დამოუკიდებელმა სახელმწიფომ მიამაყოს, ბუნებრივია ამ წლებშიც მომხდარა, მაგრამ ამბავი, რომელზეც ახლა მე მოგიყვებით, გაცდა ამ წლებს და პირველი შეკრება მოხდა 1922 წელს, ეს იყო ქართველი ფუტურისტების პირველი ოფიციალური შეხვედრა ერთმანეთთან, როდესაც მათ მიიღეს მანიფესტი, ეს მანიფესტი დიდად ჩამორჩებოდა ბუნებრივია დროში მის პირველ გამომცხადებელს, გულისხმობ მარინეც, რომელიც 1909 წელს გამოაცხადებს აი ამ ყველაფერს, შემდეგ ამას მოყვება ბუნებრივია სილურჯის სიჩქარესა და ჯაკომო ბალას ამბები, მაგრამ ეს არ არის აქ ახლა მნიშვნელოვანი. მე მოგიყვებით ქართველ ფუტურისტებზე და მათ გამოცემებზე, რომლებიც რეალურად იქცნენ, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო მემარცხენე კონტექსტი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათ ნაწილს ჰქონდათ განცდა, რომ საბჭოთა ხელისუფლება დიახაც იყო მათი საუკეთესო თავშესაფარი, ბუნებრივია ფუტურიზმი მაინც არის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის პირმშო და რეალურად აი ამ ყველაფრის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში, მით უფრო თუ კი აი ამ გამოცემებს გადავხედავ და წავიკითხავ. ორი გამოცემა არსებობს ასეთი, ერთი ეს არის საშორიო SO4, რომელიც 1924 წელს გამოვიდა და შემდეგი გამოცემა არის ლიტერატურა და სხვა. ეს არის 1924-25 წლების გამოცემა, თუმცა მანამდე შეგვიძლია ჩვენ მოიხსენიოთ იგივე მელნიკოვას დუქანი, რომელზეც იყო საუბარი, რომელიც ავანგარდისტული ფორმატის გამოცემა იყო, ისევე როგორც ხსენებული თოლაბულისის სარტყელი, ისევე როგორც რიგი ტექსტებისა ცისფერყანწებში, თუმცა ცისფერყანწელები მკვეთრად ემიჯნებოდნენ თავიანთი არსით კლასიკურ ავანგარდიზმს და ამბობდნენ, რომ ისინი იყვნენ სიმბოლისტები. მოკლედ, ხალხი, რომლებიც
მონაწილეობდა ხალხი რომელიც მონაწილეობდა ამ გაზეთების და ჟურნალის გამოცემაში იყო ძალიან განსხვავებული და რადიკალური. თუკი ჩვენ შეგვიძლია ვინმეზე ვთქვათ რომ ეს ხალხი იყო თავისუფლების მოყვარე და დამოუკიდებლობის განცდის საუკეთესო მატარებელი ბუნებრივია ესენი იყვნენ ცისფერყანწელები, თუნდაც ცისფერყანწელები მათ შორის ბუნებრივია, მაგრამ ფუტურისტებიც. ეს ამ ადამიანების სახელი ჩვენ ისტორიამ შემოგვინახა სულ სხვა სფეროებით და ესეც ალბათ არის ტოტალიტარიზმის, ცინიზმის ერთ-ერთი ყველაზე უფრო საუკეთესო გამოვლინება და ყველაზე უფრო ზუსტი ნიშანი იმისა, რაც გულისხმობს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის დაკარგვა. ეს ადამიანები როგორც წესი არ შეწირვიან იმ დიდ რეპრესიებს, რომელიც ჩვენთვის ცნობილია 1926-27 წლების რეპრესიების სახელით, მაგრამ ყოველთვის მსხვერპლი არ გულისხმობს პირდაპირ დახვრეტას ან სხვა სახის რეპრესირებას ადამიანისას. მე ვფიქრობ, რომ ყველა ის ბედი, რომელიც ამ ადამიანებმა თავის ცხოვრებაში გაიზიარეს, არის რეპრესიების ერთ-ერთი საუკეთესო, მძაფრი და ამავდროულად, როგორც უკვე ვთქვი, ცინიკური ნიშანიც კი. მოკლედ დავიწყოთ მაგალითად ნიკოლოზ შენგელაიას. ნიკოლოზ შენგელაია ფანტასტიკური რეჟისორია. მასში ბუნებრივია მის შემოქმედებაში ძალიან ზუსტად იგრძნობა ის შტრიხები, რომელიც ახასიათებს ფუტურიზმს და ავანგარდული ტიპის ხელოვნებას, მაგრამ მისი ცხოვრების გზა და განსაკუთრებით შემდეგი ფილმები ბუნებრივია აბსოლუტურად იყო აცდენილი იმ განცდას და იმ დამოკიდებულებას, რომელიც მას ხელოვნებისადმი ჰქონდა აი იმ წლებში, როდესაც ის წარმოადგენდა ფუტურისტულ ჟურნალს და აქვს ფანტასტიკური ლექსი, მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი საუკეთესო ლექსი ქართულ ფუტურისტულ ლიტერატურაში. ეს ლიტერატურა არ არის ცხადია დიდი და ეს თითზე ჩამოსასვლელ ნიმუშებს მოიცავს, უფრო მეტი ამ თვალსაზრისით ვიზუალურ ხელოვნებაში შეიქმნა, მაგრამ ნიკოლოზ შენგელაიას ლექსი არის ერთ-ერთი ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ტექსტი აი ამ თვალსაზრისით. ძალიან ისეთი უცნაური ბიოგრაფია ჰქონდა ნიკოლოზ შენგელაიას, ბუნებრივია წინააღმდეგობრივი, მაგრამ რახან მისი სახელი ყველამ კარგად იცის, ის მოვიყვანე პირველ მაგალითად, თუმცა არსებობს მეორე უფრო დრამატული და რადიკალური მაგალითი, უფრო აქტიური ავტორისა, სხვათა შორის აი ამ პერიოდის, ეს არის ნიკოლოზ ჩაჩავა. ნიკოლოზ ჩაჩავა იყო ერთ-ერთი გამორჩეული სახე იმდროინდელი ფუტურისტული, კონფლიქტური რაღაც თვალსაზრისით, შეიძლება ჩვენთვის ცნობილ სხვა დანარჩენ მწერლებთან არ ქონოდა კარგი ურთიერთობა, მათ შორის საკულტო ავტორებთანაც, მაგრამ თავისი ძალიან სერიოზული ნიშა ჰქონდა, როგორც დღეს იტყვიან და საბოლოო ჯამში მას მოუხდა, ისევე როგორც სხვა დანარჩენ ავტორებსაც, სრული გადაფასება თავისი დამოუკიდებლობის ხარისხის. მე არ ვწდები ბუნებრივია და არც გავწდები ჩვენი შეხვედრისა და დისკუსიების სათაურს და რეალურად ის სრულად მოულოდნელად ძალიან რადიკალური, ცოტა რიგ შემთხვევაში ვულგარული და ამავდროულად ბუნებრივია ავანგარდული ამ სიტყვის ფართო გაგები ტექსტების ავტორიდან მოულოდნელად გადაკეთდა საბავშვო, სრულად უწყინა ავტორად, რომლის ტექსტებიც რო წაიკითხოთ, საერთოდ ვერ მიხვდებით თუ ეს არის ერთი და იგივე ადამიანის ტექსტები და აქვს იაკობ გოგებაშვილის პრემია მიღებული და შესაბამისად თქვათ არის საბჭოთა პერიოდის ავტორად მიჩნეული და ამავდროულად აქვს მონანიებითი ძალიან სერიოზული წერილები დაწერილი, რომელშიც ის ამბობს რომ ეს საკმაწვილო გატაცება აი ამ თქვათ ლიტერატურით იყო ძალიან დიდი შეცდომა მისი ცხოვრებისა. ასევე ძალიან ცნობილი თქვენთვის და ალბათ ყველა ადამიანისთვის, ვისაც სულ მცირე სკოლაში უსწავლია, ცხადია აქ შეგრებული საზოგადოება მას უფრო ფართოდ იცნობ. სიმონ ჩიქოვანი იყო ძალიან ისეთი სერიოზული და აქტიური ავტორი აი ამ გამოცემისა. მისი ძალიან ცნობილი ლექსი აიდა ბაიდებს ცირაგულფის მუცელზე დაიდებს ან თქვათ ბამბავენ ველებს და ამ შემდეგ იყო ერთგვარი სავიზიტო ბარათი თქვათ გოგონა მოგონა შროშანას ეს არ არის მისი ლექსი აი ამ ტექსტთან ერთად აი ამ გამოცემების და რეალურად ითვლებოდა ყველაზე უფრო იმედის მომცემ ქართულ ფუტურისტად. ფუტურიზმი მოგეხსენებას არის ზაუმური ტიპის ხელოვნება ლიტერატურაში, რომელიც აქცენტს აკეთებს ამ შემთხვევაში
არა იმდენად შინაარსზე, თუმცა შინაარს ვერც ერთი ტექსტი ვერ ცდება და არ არსებობს ტექსტი კონტექსტის გარეშე, იმიტომ რომ ყველა ტექსტი რაღაც ფორმით ასახავს ეპოქას, მაგრამ ნუ ფუტურისტული ტექსტების კითხვისას თქვენ პირდაპირ თვალსაზრისით ვერ ხვდებით რაზე და როგორ არის დაწერილი, იმიტომ რომ ეს არის ბგერწერისა და რაღაც თვალსაზრისით ტონალურისა და ატონალურის ერთმანეთთან შერწყმა, მე დაპირისპირება, გადათამაშება და ამ შემდეგ, მოკლედ რაღაც თვალსაზრისით ენობრივი თამაშები არის უფრო გამსაზღვრელი იქ ვიდრე ერთი შეხედვით შეიძლება ვიღაც შინაარსი იყოს და ეს სიმონ ჩიქოვანი ითვლებოდა ამ სიტყვის ერთ-ერთ საუკეთესო ოსტატად და საბოლოო ჯამში ჩვენ ვიცით შეიძლება ძალიან კარგი, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული ლექსით ხო სიმონ ჩიქოვანი, რომელიც სკოლაში ისწავლებოდა და რომელიც თითოეულმა ჩვენგანმა შეიძლება ზეპირად იცოდეს. მოკლედ ამ ადამიანის ბიოგრაფიაც წავიდა სხვა მიმართულებით, მე არ მინდა გამომრჩეს, იმიტომ რომ ამოწერილი მაქვს ამ ხალხის თქვათ ბიოგრაფიები და მათი ბედის შემდეგ განვითარება ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც ალბათ არის ასევე ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური გამოვლინება აი ამ ტენდენციის, ეს არის ბესარიონ ჟღენტი. ბესარიონ ჟღენტი საერთოდ იყო რედაქტორი აი ამ გამოცემის და რეალურად მანიფესტის ავტორიც და თუ კი ვინმეს წაუკითხავს საბჭოთა პერიოდის კრიტიკა და განსაკუთრებით ისეთი კრიტიკა, რომელსაც ჩვენ ახლა მაინც და მაინც კლასიკური აზრით ლიტერატურულ კრიტიკად ვერ მოვიხსენიებთ სამწუხაროდ, ყველა ამის ავტორი იყო ბესარიონ ჟღენტი. ბესარიონ ჟღენტი იქცა უმთავრეს ცენზორად, ადამიანი, რომელიც რეალურად წარმოადგენდა გამოცემას, რომელიც იყო სწორედ აი ამ ცენზურის, სწორედ აი ამ კლიშეების, სწორედ აი ამ წარსულის დაძლევის, სწორედ აი მუზეუმური ხელოვნების წინააღმდეგ მებრძოლ, თქვათ, ფლაგმანს, ამ უცებ ბესო ჟღენტი დრომ სისტემამ და სწორედ აი ამ დამოუკიდებლობის დაკარგვამ გადააკეთა ადამიანად, რომელიც პირიქით ყველაფერ ამას ებრძოდა. მე თავშივე ვახსენე და ცხადია ამ ადამიანების ჯგუფში ეს იყო 1922-26 წლამდე მოღვაწე, თქვათ, ხელოვანები, აი ამ ველში მოღვაწე, თორემ შემდეგ გითხარით, რომ გააგზავნეთ, მაგალითად, არ მინდა გამორჩეს აკაკი ბელიაშვილი, რომელიც დრამატული ბიოგრაფიის მქონე ადამიანი იყო და ისიც ითვლებოდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფუტურისტად და უცებ მერე ის გადაკეთდა ადამიანად, რომელიც მეორე მსოფლიო ომის თემაზე წერდა ძალიან სქელტანიან რომანებს, რომელსაც დღეს სამწუხაროდ აღარავინ აღარ წაიკითხავს, იმიტომ რომ ეთყობა ამ ყველაფერს. მიხედავთ, რომ არის რაღაც საინტერესო ნიუანსები, ნაძალადები ხელი. ეთყობა ის, რომ ეს აღარ არის უკვე დამოუკიდებლობის არეში, დამოუკიდებლობის სურვილით და თავისუფლებით გამშრალული ადამიანის დაწერილი ტექსტი. ხო, ნუ აკაკი ბელიაშვილზე უბრალოდ ჩანართად თქვი, მე იმის თქმა მინდოდა, რომ ცხადია ამ ადამიანებს ჰქონდათ ილუზია, რომ საბჭოთა რეალობა, რომელიც პროგრესული მემარცხენეობის სახელით იყო მოსული, რაღაცნაირად თანხმდებოდა მათ იდეებს. საბოლოო ჯამში გამოდგა ის, რომ არავითარი იდეები და იდეოლოგიები არ და ვერ იმარჯვებენ, თუ კი ისინი არ არიან ბუნებრივია თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის სახელის მატარებლები. თავისუფლება და დამოუკიდებლობა არ არის ადვილი ამბავი. ეს არის ყოველდღიური ვარჯიში, მათ შორის ვარჯიში საკუთარ თავთან, იმიტომ რომ ყველაზე უფრო ხშირად ალბათ ჩვენ გვჭირდება ამის შეხსენება და ყველაზე უფრო ხშირად ჩვენ გვჭირდება ალბათ აი ამ ვარჯიშის ყოველდღიურ წესად ქცევა. ეს არ არის რაღაც დეკლარაციები, რომელსაც თუნდაც 1918 წელს, ან 1991 წელს, ან რომელიღაც წელს მივიღებთ და იმის მერე ყოფლა ყველანი თავისუფლები ვიქნებით. ეს უნდა მომზადდეს და ეს უნდა მომზადდეს სწორედ აი ამ პროცესით, რა პროცესზეც მე ვლაპარაკობდი, რაც დაიწყო ბუნებრივია ხაზგასმით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცა სხვადასხვა ტიპის კითხვის ნიშანი ჰქონდეს, თერგდალეულებმა კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშანი არსებობს ბუნებრივია იქ, სადაც ეს გაგრძელდა 1918-21 წლებში, მაგრამ ფაქტები არის განსაზღვრელი და მნიშვნელოვანი. ამ კითხვის ნიშნების მიღმა და მე შეგნებულად ვილაპარაკე იმ ჯგუფზე, რომლებიც აი ამ კონტექსტიდან გადამისამართნენ სხვა კონტექსტში და შექმნეს ერთი დიდი და მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც გულისხმობს დამოუკიდებლობა, რამდენად მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობა სახელოვნებო სივრცისთვის. არის მეორე თეორიაც, რომელსაც
ვერ ექნება მაინც და მაინც თქვათ წესის სახე, ალბათ უფრო გამონაკლისი, რომ რაღაც ტიპის ტოტალიტარულ მოცემულობებში შეიძლება შედევრები იქმნებოდეს უფრო, მაგრამ ამას არ ადასტურებს მსოფლიო გამოცდილება, ადასტურებს რამდენიმე შედევრს, რომელიც შეიქმნა ტოტალიტარულ დიქტატურულ სივრცეში, მაგრამ საბოლოო ჯამში დიდი ტექსტები მოითხოვენ თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას და ამ ადამიანების მაგალითი, ამ ადამიანების მე ვიტყოდი არანაკლებ ტრაგიკული ბედი, ვიდრე გაიზიარეს მაგალითად ცისფერყანწელებმა, რომელთა ნაწილს თავის მოკლა მოუხდა, რომელთა ნაწილი დახვრიტეს, რომელთა ნაწილი აწამეს, რომელთა ნაწილის მაგალითად ვალერიან გაფრინდაშვილი უბრალოდ ცოცხლად გარდაიცვალა. რეალურად ასეთი იყო მისი ბედი, შინა ემიგრაციაში იყო. ეს ხალხი, რომლებიც თითქოს სოციალიზებულები იყვნენ აი ამ სივრცეში, რასაც საბჭოთა კავშირი ერქვა, ალბათ აძლევდნენ ბინებსაც, ალბათ თქვათ, ჰქონდათ კარგი ჰონორარი ან შესაბამისი ჰონორარი, ხა კარგი ჰონორარი ძალიან ცოტას ჰქონდა მაშინაც ეს ლეგენდის ნაწილია ასევე. ნუ ყოველ შემთხვევაში შიმშილით არ კვდებოდნენ და რაღაცა სადღაც არ იმალებოდნენ ჯურღმულებში, ასევე იყვნენ უკიდურესად რეპრესირებულები, ჩემი აზრით, იმიტომ რომ იქ სადაც ხელოვანს ეზღუდება იმის თქმის საშუალება, რასაც რეალურად ის გრძნობს და რა განცდითაც ის მოვიდა ლიტერატურაში, ბუნებრივია, უკვე აღარაფერს აღარ აქვს აზრი. ამის თქმა მინდოდა ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ ყველას.